პროკურატურისკენ მიმავალი თინა რუხაძე მინისტრობიდან Facebook პოსტით გადადგა. აცხადებენ ოპოზიციაში და რეალურ მიზეზად სავარაუდო კორუფციას ასახელებენ. გავრცელებული ინფორმაციით რუხაძე გამოკითხვაზე იყო დაბარებული. კობახიძემ დღეს რუხაძისა და მისი პირველი მოადგილის გათავისუფლების ბრძანება გამოსცა. მინისტრის მოვალეობას შიდა აუდიტის სამსახურის ყოფილი უფროსი მიხეილ კიკნაძე შეასრულებს. ის პირველ მოადგილედ დაინიშნა. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის არჩევნებში, სადაც კანდიდატი მხოლოდ თინა ბერძენიშვილი იყო, თინა ბერძენიშვილმა გაიმარჯვა. მას ბორდის 8 წევრმა დაუჭირა მხარი. ბერძენიშვილი მაუწყებლის დირექტორის პოსტზე 6 წლით უკვე მეორე ვადით აირჩიეს. მან დღეს პირობა დადო, რომ მკაცრად გაკონტროლდება მაუწყებლის ჟურნალისტების Facebook პოსტები. ნაურუმ აფხაზეთისა და ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმებთან დიპლომატიური ურთიერთობები გააუქმა. საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ნაურუს ხელისუფლებამ გადაწყვეტილება 21 ივლისს მიიღო. წყნარი ოკეანის ჯუჯა სახელმწიფომ საქართველოს ოკუპირებული რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა 2009 წელს აღიარა. ჩვენ წინააღმდეგ მთელი დასავლეთი ამხედრდა, სიტუაცია სახუმარო არ არის, აცხადებს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ლავროვის მტკიცებით, ევროპაში რუსეთის წინააღმდეგ ანტირუსულ გაერთიანებებს ქმნიან და ქვეყნიდან წასულ მოქალაქეებს რუსეთის ფედერაციის გასახლეშად იატაკქვეშა ბრძოლისთვის იყენებენ.